მოგესალმებით. მე ვარ შორენატ აბატაძე, სამოქალაქო განათლების პედაგოგი. ჩვენი საუბრის თემაა ნაადრევი ქორწინება. ქორწინება არის ორ ზრდასრულ ადამიანს შორის ნებაყოფლობითი გადაწყვეტილება ქორწინების შესახებ. როდესაც ქორწინება არის ნაადრევი ან იძულებითი, ახალგაზრდას ეს უფლება ერთმევა. გაეროს კონვენციის მიხედვით ბავშვა ითვლება 18 წელს მიუღწეველი ყველა ადამიანი. აქედან გამომდინარე ნაადრევი ქორწინება არის 18 წლამდე პირის ქორწინებაში ყოფნა, ოფიციალურად ან არაოფიციალურად. დღეს საქართველოში ნაადრევი ქორწინების შესახებ ოფიციალური მონაცემები არ არის, რადგან ძირითადი ქორწინების ნაწილი დაურეგისტრირებელია. ნაადრევი ქორწინების შესახებ გამოკითხვამ 20-24 წლის ქალებში აჩვენა, რომ მათ დაახლოებით 14% 18 წლამდეა დაქორწინებული. ნაადრევი ქორწინება ზღუდავს ბავშვების ახალგაზრდების უფლებებს. ეს ეხება როგორც ქალებს, ასევე ვაჟებს, მაგრამ განსაკუთრებით იზღუდება გოგონების უფლებები. იქედან გამომდინარე, რომ ნაადრევი ქორწინება შეიძლება აღიქმებოდეს ძალადობად, რადგან მათი შესასრულებელი საქმე ოჯახში პირდაპირ პროპორციული არ არის მათ განვითარებასთან და ფიზიკურ მონაცემებთან. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ნაადრევ ასაკში ფეხმძიმობა და მშობიარობა არ ღვევს მათი ჯანმრთელობის უფლებას და ხშირ შემთხვევაში ძალიან ცუდი შედეგით სრულდება. ნაადრევი ქორწინება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ახალგაზრდებს ართმევს განათლების მიღების უფლებას. საქართველოში ჩატარებული კვლევების თანახმად, რომელიც ჩატარდა 2011-15 წლებში, საბაზო განათლება არ მიიღო ნაადრევი ქორწინების გამო დაახლოებით 7367 გოგონამ, რაც ძალიან შემაშფოთებელი შედეგია. ნაადრევი ქორწინება გამოწეულია უმრავლეს შემთხვევაში ეკონომიკური მდგომარეობით, ასევე იმ გენდერული სტერეოტიპებით, რაც დამკვიდრებულია საზოგადოებაში. გაეროს მოსახლეობის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ნატალია კანემი აღნიშნავს, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი ემხრობა ნაადრევი ქორწინების და წინააღმდეგ გამოდის და სულ უფრო მეტი ადამიანი ემხრობა იმას, რომ დასრულდეს ეს პრაქტიკა და გოგონებს მიეცეს იმის უფლება, მიიღონ განათლება და სრულფასოვნად რეალიზდნენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ნაადრევი ქორწინების წინააღმდეგ სახელმწიფო არაერთ ღონისძიებას ატარებს, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ 2017 წელს სამოქალაქო კოდექსში შევიდა ცვლილება, რომლის თანახმადაც 18 წელს მიუღწეველ პირთან ქორწინება არის დანაშაული, ასევე 16 წელს მიუღწეველ პირთან სქესობრივი კავშირი არის სისხლის სამართლის დანაშაული, რომელიც 7-დან 9 წლამდე პატიმრობით ისჯება. სახელმწიფოსთან ერთად უმნიშვნელოვანესია, რომ ნაადრევი ქორწინების პრაქტიკის წინააღმდეგ საზოგადოებამ ხმა აიმაღლოს. მაგალითად, იყო საქართველოში ესეთი შემთხვევა, როდესაც გარდაბნის მუნიციპალიტეტის გეოგრაფიის მასწავლებელმა თავის სოციალურ ქსელში თავისი სტატუსით გააპროტესტა მისი მოსწავლის გატაცება ქორწინების მიზნით. მას არაერთგვაროვანი დამოკიდებულება მოყვა საზოგადოებაში, ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილმა აიძულა პედაგოგი აეღო ეს სტატუსი და ბოდიში მოეხადა, ხოლო ახალგაზრდების ნაწილმა მისი მხარდამჭერი ვიდეო ჩაწერეს და გააპროტესტეს ნაადრევი ქორწინება. ასე რომ ინფორმირებულობა ძალიან მნიშვნელოვანია ნაადრევი ქორწინების თემასთან დაკავშირებით და ის, რომ სახელმწიფოსთან ერთად საზოგადოებამაც უნდა ხმა აიმაღლოს ამ პრაქტიკის წინააღმდეგ. უნდა გავიაზროთ ყველამ ერთად, რომ ნაადრევი ქორწინება ეს არის ზრდასრულთა უფლება.